რა? რო ტაქსი გამოხდა? აუ ბიჟო, ეგ არ გაახსენო, გაშერდი მაგარი. დიდი გამიგეთ მოკე. არა ბიჟო, ღლეობა არის მაგარი რა, მაგარი ღლეობა. რა მოხდა არა? აუ იცი, ამ გარქი მოგიყვები ორი, ეხლა რა მოხდა? ბიჟო, ტაქსაობდი რა. ტაქსაობდი და მაგის დედის მუდლები მოდგან. ბიჟო, ქალი ჩამიჯდა მოკლე ქაბა ესვა. მაგარ მოკლე ქაბა ესვა, ერთი მომაძევინე რა, კაცური გაჩი რა. ხო რა? ეგეთი ქაბა ესვა რაღაცა გასო და წაიყვანე რა. მე ვთქვა რომ ზნორში რამდენად წაიყვანეო, ლაგადეხში ვიყავ, ლაგადეხში. ხო და მე ვთქვა ზნორში წაიყვანე, ამდენად წაიყვანე. ხო და მე ვთქვა შენი არა ფული ბიჟო 5 ლარი ვთქვა, როცა იქ წასვლა 10 ლარი, 20 ლარი უნდა იქ წასვლა. კაი, კარგი. მე ვთქვა ფული არ გინდა, ძამოდი ისე ძაგიყვან მეთქი რა. წაიყვანე და გზაში ალაზნის ხიდში რომ მივედი, ალაზნის ხიდი მივედი და ხელი მოკიდე ფეხზე. ქალმა უთხრა, აქ არაო, წავიდეთ სახლში ვიდგნაო. მე ვთქვა ბიჟო წავიდეთ მე. წავედი გასო, შევედი სახლი მოუთხრა დედის მუდელი, იმდენი მაგარი სახლი, იმდენი მაგარი სახლი. აქეთ რაღაცები, აქეთ ტელევიზია, რაღაცა დიდი რაღაცა კედელზე ჩამოკიდებული მაგარი სახლი და ეს ქალი ეუბნება, შენ დრაგი ისა, შენი დრაგი თუ როგორ უთხრა, დივან კრესლოზე დაჟექი. მე ზავდექი და დაჟექი და ამ ქალი მეუბნება ეხლა შამპანური დავლიოთ მე და შენო. მე ვთხარი გარგი დავლიოთ. ავდექი გასო, დავჟექი. ხო და თურმე შამპანური კი არა, იმის დედის მუდელი მოვდგან თავის ქმართან გასულა. ხო და გავიხედე გასი მოდის, აი გასი, დიდი გასი მოვიდა, იმხელა გასი იყო იმის დედის მოდელი. და მე უთხრა რომ შენ ჩემი ცოლის მოძღნა უნდა და შენი დედის მოდლებში მოგიძღნავს. რა უნდა გააგეთო? ადექი გარებისკენ გაიქეცი, დაკეთილი იყო მაგის დედა მოთხრა. დაკეთილი იყო გარები და მე ვთხარი ფანჯრიდან გადახდე მოგვდები. მაღალი იყო, მაღალი. ვერ გადახდები ფანჯრიდან ბიჟო. მაღალი იყო ხო და მე ვთხარი ან მოგვდები, ან მოიძღნები. სხვა გზა არ არის თქო რა. ხო და რაღა გააგეთებინა და ავდიხი და დავჟექი ისევე დივანზე. დავჟექი და ეს გაცი მეუბნება რომ როგორ ახარ? მე ვთხარი კარგად ავარ, შენ როგორ ახარ? მე ეხლა დედის მუდლებს მოგიძღნამო, ესე უთხრა. აი ეგრე კარგად ვიქნებიო. ვიძახი რა უნდა რა, ჩემი ღლე უნდა. რა ჩემი ღლე უნდა. მე ვთხარი, ბიჟო რა გინდა თავ დაანებეს, რა გინდა ქალი მოგიყვანე უფასოდ სახლში, რა ჩემი ღლე გინდა. ღლეზე მგიდიაო, გაიხადე შარვალიო. მე ვთხარი ბიჟო რა გინდა ჩემ ჟუჟღანი შარვალი დაანებე რა თა. გაიხადე თორე დედას მოგიძღნა. გავიხადე. ეხლა ვითხრა, გაიხადე დურუსუგიო. მე ვთხარ ბიჟო, გასო, ამხელა გასიხარ, რა გინდა ჩემს ღრენიან დურუსუგიო. გაიხადე თორე დედას მოგიძღნა. გავიხადე. მერე მითხრა ბიჟო წაიგუზეო რა. აი ეგრე და აძექი და წაიგუზე. წაიგუზე და ამოიღო ღლექონა იმის დედა შევეცი სად გაეზარდა მაგის გამზდელი მოუთხრა. დიდი ღლე. წაიგუზე, ეს დუმები ესე გადაძია ხელით. მიაჯირა მოუჯირე, მიაჯირა მოუჯირე. მე მერე ქარს დაუძახა. ქარო, მაიტა ერთი მაგრადე, ცოდა შავჯრა არ შადის. ვალა. მე ვთხარ გასო, რა უნდა შაჯრა, შენი ჯირი მე, მოდი ხორცი არ გაჯრა. მიაჯირე ეს ღლი იქნება შევიდეს. რომ მიაჯირა აღარ მოუჯირე. და სულ თვალებიდან სულ დირილები და დირილები წამოვიდა. ეგრე იყო რა. კიდე წამოსლოში. მეორე წამოვიდი, იქ აღარ წავიდეს, იმას მოუთხრნამ დედის მუდლები. გავლით აღარ ძავა იქ, აღარ გაივლი. თელავიდან მომვალე, თელავიდან.